მოგესალმები ძვირფასოთ ელმაყურებლებო, მინდა რომ თქვენ გაბაცთებით შეაცგერეთ ეკრანს, ასევე უმორჩილესი თხოვნაა რომ გადაუეკოთ ახლობლებს, მეგობრებს, მეზობლებს. დღევანდელი სუბიექტური აზრი იქნება ძალიან სკანდალური, ძალიან სკანდალურ ვიდეოს გაუშვებთ. Sul ცოტა ხანში, რამოდენიმე წუთში ჩვენ გავუშვებთ უსკანდალურეს ვიდეოს ჩვენს ჟურნალისტურ პრაქტიკაში, ასე რომ მოემზადეთ, დაურეკეთ ახლობლებს, ნაცნობებს, მოემზადეთ აი ამ სკანდალურ ვიდეოს გაშვებისთვის. ხოლო მანამდე აუცილებელი ინფორმაცია რაც უნდა იცოდეთ, მე მგონი ისიც კუდეს, მაგრამ დიანა მოგიყვებათ. Დღეს კახა საინტერესო შენს თუ გაიცანი შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია რომ პატიმართა მიმართ დამამცირებელ და არადამიანური მოპყრობის ფაქტებში თამას თამაზაშვილი ფიგურირებს და ამ გავრცელებული ინფორმაციის ვთქვათ დედა აზრი ის არის რომ პატიმარი თამას თამაზაშვილი გეგმავდა და უკვეთავდა ციხე სასჯელსახსრულების დაწესებულებაში პატიმართა ცემის ფაქტებს ეს რამდენად სარწმუნო ვერსიაა შენთვის რომ ციხეში მყოფ პატიმარს შეუძლია ამის ორგანიზება გადააღებინოს რამოდენიმე ციხის თანამშრომლებს ვიდეო ეს თელი ეს მოსყიდვა აწარმოოს იმდენჯერ გავიარეთ უკვე ეს ისტორიები რომ უკვე იმდენჯერ გამეორდა რომ ზუსტად შეგვიძლია სცენარი გახსნათ სხვა შორს მე ბოლო ორი კვირის მანძილზე ლაფანყურის ოპერაციის შემდგომ თქვი კიდევაც რომ იქნება რაღაცა ამის მსგავსი მეორე და მესამე სერია წინა საარჩევნო ხელისუფლება ამზადებს ეხა რაღაცას ამან გაამართლა 2008 წელს განხსოს კოდუას კასეტა გამოვარდა მაშინ ბადრი პარკაჩვილის წინააღმდეგ მერე იყო ეს იარაღის საქმე 9 აპრილის აქციებზე და პარალელი რამდენად შეიძლება არსებობდეს კოდუას კასეტასა და ამას შორის შენ საქმეთა სამინისტროში აცხადებენ რომ მერე საპყრობი ის მეთო წვიძახი დიანა რომ ხელისუფლება უნდა შექმნას ისტერიკა იმდენად ბოლოს არჩევნებამდე რომ ტყუან მართლის გარჩევა იყო ძნელი ეხანდელი გადასახედიდან არც კოდუას კასეტაში არაფერი განსაკუთრებული და კრიმინალური არ იყო ხო მერე გაიშიფრა იქ როგორ იყო მიმონტაჟებული მომონტაჟებული მე ეს ვიდეო არ მიწერია მაგრამ ეხა პოლიტიკური მოტივით დაპატიმრებული ადამიანი წარმოგიდგენია ჯერ საერთოდ პატიმრები როგორ დღეში არიან ციხეში და მერე ეს როგორ დღეში შეიძლება იყოს რომ ეხა იქ ვიღაცა აწამოს აბსოლუტურად რეალობას მოკლებული არის თუმცა ეხა თქვენ ორივე ტელევიზიაში აღსდილები ხართ და იცით ეკრანული სიმართლე ხო რაღაცას უყურებ ფიქრის დრო არ მოდი წავიკითხოთ ყველაფერი წვილად თუ რას ამბობს შინაგან საქმეთა სამინისტრო და საზღვარგარეთ დეპარტამენტი საზღვარგარეთ დეპარტამენტის ინფორმაციით დანაშაულის დამკვეთ მხარესთან კონტაქტის უზრუნველყოფა ხორციელდებოდა თამას თამაზაშვილის ხოლო შემდგომ თამაზ ელისბარაშვილის მეშვეობით ნეტგაზეთი დაუკავშირდა თამაზ ელისბარაშვილს რომელიც კატეგორიულად უარყოდა პირველად თქვენგან მესმისო განაცხადა აქ ეს თამაზ ელისბარაშვილი არ არის არც დაკავებული შეკითხვები არა გამოძიება ის 6 მილიონი გადაუხდია და გაუთავისუფლებიათ თავის დროზე ელიზის ხელმძღვანელი თამაზ ელისბარაშვილი ჩემთან ერთად იჯდა ციხეში ვიცნობ მას როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ მერვე საპყრობილის უსაფრთხოების განყოფილების უფროსის ლევან ფურცხვანძის კაბინეტის ჩხრეკისას ამოღებული იქნა პატიმართა მიმართ არაადამიანური მოპყრობის სამსახველი ვიდეოფირი და 17000 დოლარი. არსებობს ვარაუდი, რომ ფირზე ასახული ფაქტის გარდა ჩადენილია სხვა ანალოგიური ხასიათის დანაშაულებრივი ქმედება და ასევე ამ განცხადებაში წერია, რომ კიდევ სხვა ვიდეო არსებობს, რომელშიც უფრო მძიმე ფაქტი ასახულიო და ხოლმე ნაწილი გადაეცა ჟურნალისტებს, ნაწილი გადასცა ჟურნალისტებს, შოთა ხიზანიშვილმა ჟურნალისტებს განუმარტა, რომ ეს წარმოადგენს სუბუქ მასალას იმასთან შედარებით, რაც გამოძიებას გააჩნია. ესე იგი, რა ხდება? გამოძიება ამბობს, რომ ეს კაცი, რომელიც ჯიშდა ციხეში, დახლართა რაღაც მაფიოზური ქსელი, მოისყიდა ციხის თანამშრომლები, ქლუჩნიკებს ეძახი, აცემინა, გადააღებინა და ამით დისკრედიტაციის მიზნით შეხვდა. ამით ფული როგორ შეეშვა? 17000 დოლარი რა. ასაგებია, ანუ ასეთ საქმეზე დაჭერი ადამიანს მეც საქმე არ ქონდა რომ ეს გაეკეთებინა. ესე იგი შესაბამისად ალბათ მათ არ ეხოთ ის ვიდეოები რომელიც გაუშვეს, სადაც უდანაშაულოს პრეზუმციის დარღვევით მოხსენებული იყო როგორც გამტაცებელი ადამიანების თამაზაშვილი და ეხლა ეს შეთითხნეს ამ სიტყვის სრული ჩავამატებ. საინტერესოა მისი ციხეში მას რამდენად თავისუფალი მოქმედების საშუალება ქონდა, ვინაიდან ის არის სახელისუფლო ზუსტად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირდაპირ ნასარიძის კლიპის მეორე სერიას იღებს. გლდანის ციხეში, მე მჯდარ ვარ გლდანის ციხეში, არანაირი მოძრაობა არ შეიძლება განახორციელო მსგავსი. არანაირი გამორიცხული მე არ დავარვარე ხელისუფლების ლექსიკაში როგორც წარსულის და ვთქვათ ოპონენტი ძალის უარყოფითი სახეა. გადის და ეთყობა არ მოყვა ისეთ საქმეს. ძვირფასო მეგობრებო, დღეს რამოდენიმე საათის წინ მე დამიკავშირდა ადამიანი რომლის გამჟღავნების
მოვალეო გამჟღავნების მოვალეო კი არ მაქვს, იმიტომ რომ ეს არის ჟურნალისტური წყარო და მე არ ვეტყვი არავის თუ ვინ არის ეს ადამიანი და მომაწოდა ვიდეო, რომელსაც თქვენ ახლავთ. ამ ვიდეოზე ასახულია თუ როგორ აწამებენ პატიმრებს სასჯელ ახსნების დეპარტამენტის უფროსი ჭაკუა და ციხის უფროსი ხუჭუა და რამოდენიმე ათეული საზღვაო ასულების დეპარტამენტის თანამშრომელი. რომელი არის გინდება კიდევ და მინდა გითხრათ რომ ეს არის პრავერკა, გეგმიური ალბათ პრავერკა, ან რაღაც განსაკუთრებული შემოწმება. ასეთ შემოწმებას მე ხშირად წავსწრები ვარ. უბრალოდ ფირზე ეს არასოდეს არ აღმეჭდილა, რაღა ბევრი გავაგრძელოთ, ნახოთ თუ რა ხდება და შემდეგ ვიკითხოთ. ესენიც ეს ჩინოსნები და სხვა თანამშრომლებიც დაიქირავათ ამაზე აშურმა. თუმცა ნახოთ ვიდეო. Yeah.
Ჩვენ დავბრუნდით ეთერში, ეს იყო ალბათ უმძიმესი ვიდეო, პატიმრების მიღება აქ ასახული, იმიტომ რომ ნახეთ კადრებში ხელში უჭირავთ ბარათები და 24 აგვისტო 2012 წლით და არის დათარიღებული 21:40, 10 უკლია 20 წუთი, ეს დროა, რეკლამაზე გავდივართ და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. Vagzelep ჩვენს ეთერს, ეს არის ვიდეო, რომელმაც უნდა ალაპარაკოს მთელი საქართველო. Ეს არის ის ვიდეო, რომელიც ნათლად ასახავს ვითარებას ციხეებში. Განსაკუთრებით ცინიკურია ხელისუფლება, როდესაც ადამიანს პატიმრის ცემას აბრალებს ციხეში მყოფ პატიმარს, თითქოს მან მოახერხა პოლიტიკურმა ნიშნით დაპატიმრებულმა ადამიანმა მოისყიდა რამოდენიმე ქლუჩნიკი და ოპერი და აცემინა პატიმარი. Აქ ამ ვიდეოზე სავარაუდოდ არიან ძალიან მაღალჩინოსნები საჯლოსმულების დეპარტამენტისა, გადაღებულია დაახლოებით 20-მდე თანამშრომელი. Ეს ყველა მოისხიდა თამაზაშვილმა, ესენიც მოსყიდულები არიან და ერთი განცხადება მინდა გავაკეთო. Იქნებ ეყოს სახალხო დამცველს ბოჩელის კონცერტზე, ჩვენი ფული ციარული აწიოს ერთი ადგილი სავარძლიდან და კარგად გაერკვეს თუ რა ხდება ციხეებში. Იმიტომ რომ მისმა ასეთმა კონფორმიზმმა მიგვიყვანა სადამდეც ხედავთ. Შალვა, ყოველთვის იყო დასკვნებში საუბარი ციხეში არა ადამიანურ მოპყრობაზე, წამების ფაქტებზე, მაგრამ ასე კონკრეტული ვიდეო ალბათ ნაკლებად არსებობდა, იმიტომ რომ მაშინ სახალხო დამცველი სულ აცხადებდა, რომ როდესაც შედიოდნენ საპატიმროში, შალვა, იქ ეს თქვა ფიზიკური კვალი რომ ემჩნეოდათ, ისეთი პატიმრებიც კი გაურბოდნენ კონტაქტს სახალხო დამცველის წარმოადგენელთან, იმიტომ რომ რჩებოდნენ იგივე საპატიმროში, იგივე სახალხო დამცველი. Mi არ მომწონს ჩვენ დღევანდელი სახალხო დამცველი. Ეს არ არის მისი ბრალი, რა თქმა უნდა, ეს ადამიანები არ არიან სახალხო დამცველის კონტროლის ქვეშ. Მაგრამ სახალხო დამცველი მოდით მინისტრზე საუბრით დავიწყოთ. მინისტრი ამ ამბავს უნდა გადაყვეს. ახლა შენი აზრით, შენი აზრი ამ ვიდეოზე და მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ დღის პირველ ნაწილში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებას. Არ არის საინტერესო, ალბათ ეს რაღაცა პრევენციის მძელობა იყო, ახლა ხელისუფლება რა კონტრპიარს აირჩევს 300-საათზე ნახავთ რუსთავი 2-ზე, შეიძლება ეს იყო უბრალოდ გადაფარვის მცდელობა და ალბათ მე ფიქრობ ასეც იქნება. რისი გადაფარვის? ანუ მათ ისოდნენ რუსთავი 2-ი გაიგეს გამოჟონა, კი, ოპერატიული არხებით დაადგინეს და ალბათ მე ფიქრობ ხო თუ რაიმე მესმის რუსთავი 2-ის სტრუქტურისა პირველი ბლოკის თავარი ამბავი იქნება თამაზაშვილი, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. Მნიშვნელოვანი არის რომ აი თავის დროზე გირგვლიანის საქმეს ჰქონდა ეფექტი. Სამწუხაროდ
ai uzdeus mai sarcunda, se dica mahuma urebada, pe picrop ce ai samukala cu sa zgodoiba, ahalgazdoba, opoziția, coila merta, dehla unde au acțiune, te sahali girguliani sakmet. Nu hedeau de misura ahali amașara periararis. Pirikit, mi-a vitut odiro și eleba este, kideu prom subuka de sahal de simul realobas, romel, arsenal, chignite, arconi, magramala, suamba brom, e și eleba realobak, ideu prom zimiare, e hame, mag, șeheba, și în chignite, ca visa aer tot, da, e cirom, e sam suharod, e sari covald hiuroba, e și de are da. Pati marțihi din gamosului șemdec, me, maxos, ucno bisakan și ortholerti, pati marumel, scobă de store, dam ceremonie, srogur, hteba, sa pati broșii miheba. Megetul, hola, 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 Savara udot, sada te sari gadagebuli. Când s-a cutrebit tăi băsim rugdanși, ahal tapatim revolucijeben, aris migebi segreto de buli ceremonian. Anu, psihologiuri arsi rașia, ikrom, ședihar, ikuna daivitsko, la peri, rac kafirev da, tau isubleba standa, unda mihde, roșen mohli, jojo heci. Da, ia mitom hutebian, am patim reps, rom sa scheși ucirab, tavianti, piradi sakme ebi, da, ia se. Am denime patim rico, ic video și kedultan, ce ce. Da, ia se, ia se, am șemoc mebi, am migebis. Patim rat ksevis ritual. Ia, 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 patim rat ksevis ritual, da, ideea că vimem, sabara udot, da, zalian didi albatovit, a caris, sagdas lui, departamentul suprose, ceacua, da, danis tihi suprose, hucua, esaris. Am videoze așa cu lui. Ideea este că vii. Am ați vrut, dacă grijele bănuiți mă cu asta politicura, tot să am videoze, da, am ampaus ca. Ei, să arăt. Când se cutare zimele categoriile, tânășaule, rătăcă. Mă duc odată și îmi fac. Hoțu a ikneba, ikto a ikneba. Ei, să arăt. Zimele se tânășaule. Ei, că dâhlo, bietroșe, vada, tai tau zdrose. Abu grebi scandali, roi. Corot să ticiș și maso privat, magal chinos nebe. Achte nen patiure, bie tam cirebas. Mi tu proarci vops. Uam rau iscuat caru, uam rau iară sam toro bo advocate. Romul este dreșu de a da storeps. Robe se arxde ba. Ergera da da, arxde ba nu. Ce-i iarăși, ce-i însăși la problemul sistemului? Radkma unde, ca și alom, tocmai ministrul unde a dat cu asta, da, este chitier bila de ani, tocmai tu uit, uit, canonism, Mihai, tu unde a mohtez, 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 unde a unde a mohtez, unde a mohtez, unde a mohtez, unde a mohtez, unde a unde a mohtez, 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 Am ყველა ფრის მიწოდება და იმდენი დუხერ ხომ მდგომარეობაში ჩაყენება საერთაშორისო საზოგადოების რომ მათ თვალები არ დახუჭონ. Ჩვენ საერთაშორისო დამკვირვებლებს ჩვენს დასავლეთ პარტნიორებს ხო როგორც წესი თვალები ეხუჭებოდ ხოლმე რაღაცა ისეთი ნივთიერება აქვს და იმდენად უნდა გახდეს ამის ირგვლივ იმდენად უნდა დაირაზმოს ქართული საზოგადოება რომ აი როგორც გირგვლიანზე ხო გახსოვს თვენახევარი ხუჭავდნენ თვალს მაგრამ როც რაღაცა ზღვარს გადაცილდა იძულებული გახდნენ ახალ აი სალაზე მოეთცილებინათ. Ეხლა მით უფრო დიდი ყურადღება არის საქართველოს მიმართ და ეხლა ჩვენ ვაპირებთ მაგალითად დაიწყებთ აუცილებლად ორგანიზებულად Rațiunea resurselor și ședis, dar mi-e pe care vreau să-l gurgulian și să-l cumeze, ai samokala cu sa-l cumeze, sa-l zgodeze, sa-l tiani, campania, aia este tipul campania, arvice. Cu ce se simte? Mă ucodeb, upleba de amțul elebs, ce-mi scoate colega jurnalistă, scoate cu arhidan, maestru, am ascultat de basar moaclebs, ai gătes video, argat nahet, ca orțelet, cam o vizio tertat, dar mi-e vacht, eu timp aș rămâne să-ți ragați sebi, ce-mi se scrie și de-am tavdes. E sari zalian mișnolovan, e sari sasi s-o zbot mișnolovan. Da, mi-am martat că ideea s-a hotărât să o spun. Cât s-a dat mi-am martat, mare că ideea vreți să mi-am martat. Trebuie să dai interesit, am să cumit, dar trebuie să găsete cu niște gânduri de ba. Ii da piri, iseti rogot martat s-a hotărât să o spun, șepereba iseti. Sfârșitul s-a hotărât să o spun, mi-am martat. Vor găma o idee. Tendințiuri unde tot patru s-a hotărât să o spun, garda arsele, urisam organizația, șalva, itișen, romul tătăc, arsele rogot s-a hotărât să o spun, zdo tot sati ani regimiro, nebismul droșe udriot, ce vedne, cicăși. Ехла ми имат ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და არის კიდე ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია PRI თუ რაღაც ისიფრება აბრევიატურა აქ და გარდა ამისა ხანდახან ჩამოდის ხოლმე მუდმივი მისია რა აქ იმის და სხვა ამების მე მათთან არაერთხელ მისაუბრია ამ თემაზე და ვიცი ვისაც ხებს უსაუბრიათ მათთან როცა ჩვენ ვეუბნებოდ ხოლმე სახალხო დამცველთანაც მისაუბრია მე ამ თემაზე რომ აი არსებობს აი უეჭველი ვიცი უკვე 200 კაცის ნათქვამი 400 კაცის ნათქვამი ესეთი რაღაცა ხდება Ai zis poziția acum, ați spus, ați citit, ai cinta naravina, ai dasture, ai rogor gavak. Ai dasture. Are, șalva, este sruari, o să roța hutia ta scat, asta e excevian. Tu ginda hutia ta scat, te vei fi ce bule, vismo poibă și eu. Es, șeuzele belia, roța hutia ta scat, ați avem minimum, dar și ne fi ce bule, vasați vei pa ulob, roha rahal, ca zi, arsta. Es, e argin. Are, iuri, formalis, formalis, tura dudgebi. Tarta și orice organizație, ce ghidzilia, mă uit, ho, mi-e maxos, e ca și oarna de zdros, avis, nahe oarna, mi-e sa medi, ahte, bă, da, bă, ți hebși, magra, mașin, ceak, enes, este Twitter, e bă, și maxos, mi-am plevat, da, tu organizație, mașin, gasos, exiu, prosigar,
გამოიცვალა ზედიზედ. Ამიტომ უნდა იყოს ეს მუდმივი პრესინგი. სხვა შორის წითელ ჯვარსაა კიდე ამის უფლება, მე არაერთხელ მივმართენ, ნუ იმათ თავი ხო. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ამ თემაზე ხვალ გავაგრძელებთ აუცილებლად საუბარს. დასრულდა ჩვენი გადაცემა, ჩვენ ეთერს უთმობთ არგუმენტების სტუდიას.